Muzicauri საღამოსთვის ემზადებიან კახეთში, წყვარელში, ცხრაპრილის სახელობის სკვერში სამზადისი აქტიურად მიმდინარეობს. Მონტაჟდება საკონცერტო სცენა, ეწყობა საბავშვო გასართობის სივრცეები და პავილიონები. Ადგილზე მისულ სტუმრებს შესაძლებლობა ექნებათ ადგილობრივი მეწარმეების მიერ წარმოდგენილი პროდუქცია დაათვალიერონ და შეიძინონ. Პატარების განწყობაზე კი ზღაპრის გმირები და ანიმატორები უზრუნებენ. Მუსიკალური საღამო კონცერტით დასრულდება. Teritoriile მოიწყობა ბავშვთა გასართობი, კვების, ადგილობრივი ნაწარმისა და ხელნაკეთ ინიტივის გამოფენა გაყიდვის სივრცეები, ასევე ადგილზე განთავსებული იქნა ფოტო გადასაღების სივრცეები, პატარების განწყობაზე, ახალგაზრდების განწყობაზე იზრუნებენ ანიმატორები და ზღაპრის გმირები, საღამო დასრულდება უკვე გრანდიოზული კონცერტით, რომელსაც შეასრულებს ქართული ჯგუფი ქილეიჩი. Dres Quarelsi muzikaluri saghamo igekmeba. Dres Quarelsi bendi Kileijis chamodis, romelits chemi da cheni Anatoli adamianebistvis zalyan erteti favoriti bendia. Quarelsi es aktivobebi zalyan gakhshirda.